26 წლის მომღერალი ზუგდიდში შალვა დადიანის სახელობის დრამატული თეატრის რეჟისორი გიორგი ფოჩხუა დღეს ზუგდიდში დაკრძალეს დაკრძალვამდე ცხედარი ვლაქერნის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში შემდეგ ზუგდიდის თეატრში გადაასვენეს. მსახიობი გიორგი ფოჩხუა 13 ივლისს დაიღუპა სამართალდამცავებმა გიორგი ფოჩხუას მკვლელობის საქმეზე ორი პირი რამდენიმე დღის წინ დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გიორგი ფოჩხუას განზრახ მკვლელობის ბრალდებით დატოვებულია ბეთაცობეხია, რომელიც ჩადენილ დანაშაულს აღიარებს და მკვლელობის მოტივად ურთიერთშელაპარაკებას ასახელებს. ასევე დატოვებულია ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი ნიკოლოზ ბაძახუა.